მარნეულში სასმელი წყლის ქსელის მშენებლობის ფართომასშტაბიანი პროექტი ხორციელდება. პროექტის დასრულების შემდეგ მუნიციპალიტეტის სამი დიდი ადმინისტრაციული ერთეულის ალგეთის, ქუთლიარისა და კაპანახჩის რვა სოფელი ჯამში 19,007 ბენეფიციარი ხარისხიანი სასმელი წყლით შეუფერხებლად მომარაგდება. სამუშაოები დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციების შესაბამისად მიმდინარეობს. სასმელი წყლის ქსელის მშენებლობის პროცესს ადგილზე გაეცნენ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირები. Am produs gerebule bari, sadat 3 milioni lari, magram mishnoloba bevrat didi aris. Gamondinare ikina ro tslebis ganmavlobashi daakhlo 70-iani tslebidan am soplebs მიეწოდებოდა წყალი, რომელიც სასმელად არ გამოიყენებოდა, გამოიყენებოდა მხოლოდ სარწყავი სისტემებისთვის და ნუ ძალიან დაზიანებული მაგისტრალი იყო, დაახლოებით 80% ამ წყლისაც დანაკარგში მიდიოდა. შესაბამისად, ახლა ეს მაგისტრალი, ეს 10 კილომეტრიანი მაგისტრალი სრულად შეკრავს ამ რვა სოფელს. ახლა ვიმყოფებით ალგეთისა და კაპანახშის თემის წყლით უზრუნველყოფის პროექტზე. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო და მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც რვა მსხვილ დასახლებას, სოფლებს ხარისხიანი წყლით უზრუნველყოფს და ამ პროექტის ექსპლუატაციაში გაშვების შემდეგ მარნეულში სასმელი წყლით უზრუნველყოფილი იქნება მოსახლეობის 80%-ზე მეტი. ეს არის ნათელი დადასტურება იმისა, რომ ჩვენ ვართ ხალხთან ახლოს, აბსოლუტურად შეთანხმებულად მათი გამოწვევებიდან და მათი საჭიროებიდან გამომდინარე და პირდებით მოსახლეობას უახლოეს პერიოდში ძირითადი პრობლემა, რაც წყალთან დაკავშირებულია, მარნეულში სრულად გადაწყდება. მოგახსენებთ, რომ ჩვენი გუნდის მხრიდან გაცემული კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დაპირება სრულდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია სამი ადმინისტრაციული ერთეულისთვის, სადაც რვა სოფელი მთლიანად მომარაგდება სუფთა სასმელი წყლით. პროექტი ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. მისი ღირებულება კი 2 მილიონ 667 500 ლარს შეადგენს.